მოგე სალამი თქვენ მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate დაგიბლვით ახალი ვიდეოთი. დღეს მინდა შევაქთავაზოთ Clash Royale, როგორც დაგპირდით წინა ვიდეოზე, რაც მალე ავიდა 1000 ლაიქზე, მით მალე გამოვიდა და შემდეგი ვიდეოც. ასევე ეს ვიდეო რაც მალე ავა, მით მალე გამოვა და იხილავთ შემდეგ ვიდეოს და გთხოვთ დააკლიკოთ რეკლამებს. როგორც თქვათ მეგობრებო, დღეს გვაქვს გასახსნელი Legendary King Chesty. რაც ძალიან მაგარია, მადლობა, ვინც გვათხოვა ეს ბაზა და გავხსნათ მეგობრებო და ნახოთ რა მოგვივა. 4000 გოლდი რაც ძალიან ბევრია მეგობრებო, დამერწმუნებით, პირველად ვსნიამ ჩესტს. მოდით აქ ავირჩიოთ Battle Rami, რა თქმა უნდა მეგობრებო. აქ ავირჩიოთ ბიცები, მოდით, იმიტომ რომ ცოტა ყავს შედარებით. ნახოთ შემდეგი რა იქნება. მოდით აქ ავირჩიოთ Bowler-ი, ნახოთ ერთი Bowler-ი, არაფერს არ წყვეტს, მაგრამ მაინც. შემდეგი არის ეს კარტები და ავირჩიოთ, მოდით, ისრები Heroes-ი 179 მშვენიერია. აქ ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, Giant-ი, რომელიც ალბათ უნდა, იმიტომ რომ გადაიყვანს მე-7 level-ზე. შემდეგი არის აქ ავირჩიოთ Baby Dragon-ი, როგორც ჩანს იყენებს Baby Dragon-ს ჩვენი მეგობარი და ავირჩიოთ Baby Dragon-ი და რა თქმა უნდა, აქ არის Legendary. ნახოთ რა Legendary-ია მოვა და როგორ გაუმართლებს ჩვენ მეგობარს. ეს არის, ნახოთ რა იქნება, Electro Wizard-ი და Lumberjack-ი. ძალიან მაგარია მეგობრებო, ძალიან მაგარია Electro Wizard-ს ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის ძალიან მაგარი Legendary, როგორც იცით. და მშვენიერია მეგობარო, გილოცავ Electro Wizard-ი, თან არ ყავდა ბევრი Legendary-ები ამ account-ზე და მშვენიერია გილოცავ ძალიან კარგი Legendary Electro Wizard-ი. ხა ჩამოვიდეთ და ჩავსვათ აი ამ deck-ში. ავიღოთ ეს Electro Wizard-ი და ჩავსვათ, აი როგორც ხედავთ, ბევრი Legendary-ა ყლია. ჩავსვათ მაგ Executioner-ის ნაცვლად. მოკლედ გადავიდეთ ახლა ჩემ ვიდეოზე, ჩემ account-ზე და გავაკეთეთ რამოდენიმე შეტევა, რომ პატარა ვიდეო არ გამოვიდეს მეგობრებო. და შემოვიდეთ მეგობრებო ჩემ account-ზე. როგორც ხედავთ, არის ძალიან ბევრი chest-ები გასახსნელი და ასევე quest-ებში მაქვს Super Magical chest-ი. და იმედია მალე დაალაიქებს და მალე გამოვა შემდეგი ვიდეო და ასევე მინდა შეგახსენოთ რომ დააკლიკოთ რეკლამებს და დამეხმაროთ. მოდით გავაკეთოთ ერთ-ერთზე შეტევა, ორ შეტევას გავაკეთებ და იმედია მოვიგებთ ორივეს, დიდი იმედი მაქვს და დავიწყოთ მეგობრებო ჩვენი შეტევა. ნუ ხშირად ვიწყებ ხოლმე ჩემი ბანდიტით შეტევებს. მოდით აქ დავსვათ ბანდიტი. თუ არაფერს არ დაუსვას, რა თქმა უნდა, ბანდიტი მიაყენებს დიდ დემეჯს ტაუერს, ხშირად არ უსვამენ ხოლმე სხვათა შორის და ასე რომ ვთქვათ, ბანდიტი საკმაოდ კარგად იქცევა და დიდ დემეჯს აყენებს, როგორც უკვე გითხარით. აქ კიდე დავინახეთ ჩვენ რომ მას ყავს მე-11 level-ის elite barbarian-ები, რაც ძალიან გასაკვირია, იმიტომ რომ account-ი არის მე-12 level-ის და რა თქმა უნდა, წეცით უნდა ყავდეს მე-12 level-იან account-ს 13 level-ზე minimum, მაინც ან 12 level-ზე elite barbarian-ები, როცა მთავარ deck-ში ყავს ჩასმული. რა ვიცი, გასაკვირია და ეს ჩვენთვის რა თქმა უნდა კარგია, უკეთესია. აქ მოდით ვოლკირიე გავუშვით, როგორც ხედავთ, და აქ გამოგვადგება Electro Wizard-ი, რადგან შეაჩერო სპირითები და ასევე ვიჩაც შეაჩერებს. შვენიერი აქ ბანდიტი, ნახოთ რა სიზავს. შვენიერია დაარტყა და ასევე დაარტყა Tower-საც, რაც ძალიან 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 მაგარი აქ ზაპი გამოგვადგება. შვენიერი 1959-ზე ჩამოუყვანეთ ჯერჯერობით. გვაქვს დიდი პრივილეგია და ნახოთ აქ რა სიზავს ჩვენი Royal Ghost-ი, რომელიც როგორც იცით, რამოდენიმე დღის წინ შევიძინე და ამაზე გავაკეთე ვიდეოც. ნუ ამ ბოლო დროს მეგობრებო, ხშირად გადავიღებ ვიდეოს, იმიტომ რომ მაქვს სტიმული მომეცა რატომღაც. თან ეს ბოლო ვიდეოზე თქვენი ლაიქების მიხედვით, რომ ავიდა ძალიან მალე, ძალიან მალე რა სამ დღეში არ არის დიდი ხანი, ავიდა 1000 ლაიქზე და ძალიან გამეხარდა და მომეცა სტიმული რომ გადავიღო ხშირად ვიდეოები. ნუ ყველანაირად ვეცდები რომ გადავიღო მალ-მალე ვიდეოები, თან მალე ავაწყო კომპიუტერს და მარტო Clash Royale-ით არ დაგვაყოფილდები, რა თქმა უნდა, და გავაკეთებ ძალიან ძალიან მაგარ ვიდეოს, როგორც მოგეხსენებათ. აქ ბანდიტმა როგორც ხედავთ შეაჩერა პეკა დააკლო და უკვე პეკამ ვეღარაფერი ვეღარქნა ჩვენ Tower-ზე. შვენიერი 1017-ზე აქ დატოვებული და წესით უნდა მოიგოთ ეს თამაში, დიდი შანსი აქვს რომ მოიგოთ. ნახოთ აქ რა სიზავს Royal Ghost-ი, აქ Walkie-ი დავსვათ და მოდით აქ ვესროლოთ Fireball-ი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა მოკლავს მინიონებს და Elite Barbarian-ებსაც დააკლავს Zed. შვენიერია ძალიან კარგი, ჯერჯერობით კარგად მივდივართ. აქ ნახოთ ბანდიტი რა სიზავს ისე და ისე, მაგრამ აქ Witch-ი დასვა და Skeleton-ი მოკლა მხოლოდ და მხოლოდ ჩვენმა ბანდიტმა. აქ Electro Wizard-ი, აქ Royal Ghost-ი და ჯერჯერობით ვერაფერს ვეღარ შვებით. მოდით აქ დავსვათ Walkie-ს და საკმაოდ კარგად გამოვიდა შეტევაში.
მოდით მეგობრებო, ახლა ვეცადოთ რომ გადავატანოთ ყურადღება მარცხენა თაუერზე და ელიტვარ ვარიანები აგერ როგორც ხედავთ დავსვით ხა და იმედია გადაიტანს მარცხენა მხარეს ყურადღებას და შეიძლება ავიღოთ აკეთა თაუერი, მაგრამ არა ბანდიტმა ვეღარ მოახერხა თაუერზე დიმეიჯის მიყენება და ძალიან ცუდი ისევ 1017-ზე აქ დატოვებული ცალ თაუერზე და ვერ ახერხებს რომ დავაყლო ჩვენ თაუერზე, რაც ძალიან კარგია, კარგად ვიცავთ თავს და ასე რომ ვთქვათ, დიდ ვერაფერს ვეღარ შვება. Ოდით აქ ელექტროვიზარდი გაუყოლოთ, როგორც ხედავთ, Royal Gods და ასევე აქეთ დავსვათ Elite Barbarian-ები და წინ Valkyrie მიუძღვება. დასაპირველია, აქ შეიძლება გაკეთოთ საკმაოდ დიდი დიმეიჯი, მაგრამ აქ იყო საჭირო Fireball-ი. აქ რა მოხდა? არა, ვერ ავიღეთ, მეგობრებო, მაინც, მაგრამ მეორე თაურზეც საკმაოდ ბევრი დავაკელით და 28 წამია და არ ამგონია აქ მოახერხოთ თაურის აღება, მაგრამ დიდ უპირატესობას ვფლობდით მთელი თამაშის განმავლობაში, ვერაფერი ვერ მოიმოქმედა ჩვენმა მოწინააღმდეგემ და როგორც ხედავთ აქ კიდე დავაკელით და 701-ზე დაუტოვეთ და ძალიან ცუდი თუ ეს თამაში ვერ მოიგეთ. სამწუხაროდ ვერ მოიგებთ, რა თქმა უნდა. სამწუხაროა, მაგრამ ძალიან კარგად ვითამაშეთ დამერწმუნებით. აქ ვალკირია დავსვათ რომ აღარ ავაგებინოთ ჩვენი თაუერი რასაკვირველია და გავაკეთებთ მეგობრებო კიდევ ერთ შეტევას და იმედია მეორე შეტევას მაინც მოიგებთ. ნახოთ მეგობრებო მეორე როგორი მოწინააღმდეგე აღმოჩნდება და როგორც ხედავთ საკმაოდ ბევრი ჩესტები მაქვს და საკმაოდ კაი ჩესტ ოპენინგი გამოა შემდეგშიც. ხო, მარტო ჩესტ ოპენინგები რა თქმა უნდა არ დაიდება, ვაპირებ სხვადასხვა რაღაცების დადებას კიდე, ეს იქნება მომავალში და თქვენი აქტიურობის იმედი მაქვს მეგობრებო, თქვენი აქტიურობის იმედი მაქვს. აქ ელიტ ბარბარიანებმა ვერ მოახერხეს სამწუხაროდ დიმეიჯის მიყენება თაუერზე, მაგრამ არა უშოს მეგობრებო, აქ Royal Ghost-ი დავსვათ და იმედია Royal Ghost-ი მიაღწევს მეგობრებო, მიაღწევს თაუერამდე და ასეც X-ლა, მაგრამ დასვა აქ სკელეტონები და სამწუხაროდ ვეღარ შეარჩერეს, ანუ Royal Ghost-მა ვერაფერი ვეღარ მოიმოქმედა და ასე რომ ვთქვათ, ვეღარ მივაყენეთ დიმეიჯი თაუერზე. არა უშავს მეგობრებო. მოდით ჩვენი შეტევა დავიწყოთ Valkyrie-თი, დავსვათ Valkyrie ჩვენს King Tower-თან. და რა თქმა უნდა, ეხლა გამოუშვა execution-ერი. აქ მოდით ბანდიტი დავუსვათ და შეიძლება execution-ერი მოკლას, ეცდება მაინც, როგორც ხედავთ ეხლა მიაყენა damage execution-ერს და მოდით აქ ვესროლოთ fireball-ი იქნებ Valkyrie მიაღწიოს tower-ამდე. ნახოთ რა სიძავს ჩვენი Valkyrie ერთხელ მაინც და არტყას. არა, დასვა აქ პრინცესა. ნუ არა უშავს, აქ Elite Barbarian-ები გაუნკლავდება ამ პრინცესას, აქ საკ რა თქმა უნდა ძაპია საჭირო და წესით მოიგერიებთ ამ შეტევას. არ ამგონია რაიმე დიდი დიმეიჯი მოგვაყენოს ჩვენ თაუერზე და აქ Royal Ghost-ი მეგობრებო საკმაოდ ჯერჯერობით კარგად მივდივართ და ისევ წესით დაუსვავს აქ სკელეტონებს. ასეც ვიცოდი, მშვენიერი კი არა ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ცოტაც და მივიდოდა თაუერზე, მაგრამ მოასწრო მაინც ამ სკელეტონების დასმა, როგორც ხედავთ Royal Ghost-ს აჩერებს სკელეტონები და შეგიძლიათ სკელეტონებით გააჩეროთ Royal Ghost-ი. ანუ აქ ელექტროვიზარდი მიდის, მაგრამ ვერაფერს ვერ იზავს, იმიტომ რომ execution-ერი დაგვისვა და აქ ბანდიტის წესით მოკლავს execution-ers. ბანდიტს რო გადავიყვან მესამე ველზე რაღაც სასწაული იქნება, ნახეთ მეგობრებო, მაინც მოახერხა damage-ის მიყენება. და ვეცდები რომ მალე გადავიყვანო ბანდიტი მესამე ველზე და რა თქმა უნდა მასზე გადავიღებ ვიდეოს. აქ Elite Barbarian-ები გაუშვათ და უკან მოდის პრინცი. ნახოთ აქ რა სიძავს Elite Barbarian-ი, მშვენიერია, მივიდა ერთი Elite Barbarian-ი, საკმაოდ კაი damage-ი მიაყენა და როგორც ხედავთ 10000-ზე დაუტოვეთ, 10000-ს კი არა, 1000-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან კარგია. აქ უნდა მოიგერიოთ შეტევა, ბანდიტი რა თქმა უნდა მოიგერიებს, მშვენიერია, ძალიან კარგი, არ ამგონი აქ დიდი damage-ი მოგვაყენონ და 1850-ზე დაგვიტოვა სულ რაღაც. ძალიან კარგად ითამაშა მაინც, აქ რა თქმა უნდა ზაპი გამოგადგება და ბანდიტმა ვეღარ მიაღწია სამწუხაროდ, სამწუხაროდ ბანდიტმა ვეღარ მიაღწია. აქ Elite Barbarian-ები გაუშვათ და Royal Ghost-ი მიაყოლოთ უკან. ნახოთ მიაღწევენ თუ არა თაუერამდე და როგორც ხედავთ მეგობრებო, ერთი Elite Barbarian-ი მიდის და სად დაუსვა აქ სკელეტონები. შეცდომა და ვისარგებლეთ ამ შეცდომით და ცალი თაუერი ავიღეთ აქ ელექტროვიზარდი და მოგებულია მეგობრებო ეს შეტევა, რა თქმა უნდა აქ ზაპიც და ეგ არის ძალიან მაგარია. მშვენიერია. აქ ესტომა დაუშვა მეგობრებო, სკელეტონები წინ დაუსვა და ელიტ ბარბარიანმა მიაყენა დიმეიჯი და აიღო თაუერი. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო და აბათ კვერციტ და მომავალ შეხვედრამდე.